იგავი, დღეს ჩვენ გავაკეთებთ ვარჯიშებს, როგორ ჩავდეთ შპაგატში და რავი, რაღაცებს გავაკეთებთ. ანუ შპაგატში რო ჩავჯდეთ, ჯერ უნდა ვცადოთ რამხელას და ჩახვალთ. ხო, რამხელას და ჩახვალთ. მაგალითად მე ბოლომ ჩავდივარ, აი ჯერ უნდა ვცადოთ რამხელას მაინც ჩახვალთ. მინიმუმ. ანა ეგო თუ არ შეგეძლებათ, ანუ თქვენ იცი რა ხენით ასე გაჩერეთ ფეხის რა შეგიძლიათ სიმაღლეზე. ხო და ვინმე მოვიდეს, ანუ თქვენი მშობელი ან ვინმე, ხო და გაგაჭიმინოს ფეხი, ანუ გაგაჭიმინოს რომ შპაგატში კარგად ჩავჯდეთ. აი შპაგატი ვინც არის ის რა არის, აი ჩავჯდები ხარ. აი ეს არის შპაგატი. ხო და ანუ უნდა გასწავლოთ როგორ ჩავჯდეთ შპაგატში. ასე შეგიძლიათ რომ ჩავჯდეთ შპაგატში. კარგი, ბოლოს და ბოლოს გადავიდეთ ახლა ვარჯიშებზე. ეს ყველას გავაკეთე, დროს კარგავ. ხო და ჯერ აჯმანიები დავიწყოთ. შემდეგ ბოლოში კიდე ბევრ რაღაცებს გავაკეთებთ. შეგიძლიათ 10 გავაკეთოთ, ან 30, იმიტომ მე აქ 10-ს გავაკეთებ, იმიტომ რომ დრო იხარჯება. რამდენიც გინდა თქვენ გავაკეთეთ. ეხლა პრესებზე პრესები, ანუ ასე რომ შევთ მაგებს, აი ესენი გვიმაგრდება რა. აი ეს მუცლის ნაპირები. ასე მეგობრებო, გადავიდეთ ეხლა ვარჯიშებზე. ანუ ეხლა ჩვენ უნდა ვქნათ როგორ დავდგეთ ხელებზე. აი ასე. მოიცა მეგობრებო? ასე ავწევ, კარგად იყოს. ესენი ხელები ასე როგორ დავდგეთ გაშლილები. ჯერ ვშვებთ ასე. ჯერ შპაგატი უნდა ვიცოდეთ. ასე უნდა ახტიეთ. რომელი ფეხით შეგიძლიათ ახტივით. მეორე ხაზზე თქვენ შეგიძლიათ. მერე